Ფეიქი, როგორც აკადემიური პერსონალი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის, უნივერსიტეტის ავტონომიაში და თავისუფლებაში ნებისმიერი გარიდან ჩარევისა, რადგან ეს საფრთხეს უქმნის როგორც წავლებას, ასევე კვლევას და ჩვენ უახლესი ისტორიიდან ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს ასეთი ზემოქმედების და ვიცით რომ კარგი ამას არაფერი არ მოყოლია, ამიტომ ეს პროტესტი არის Tavus tuplemez, tutetemiz. Tavus tuplemez, akademi ustamçoz. Tavus